საქართველოს ენერგეტიკის კავშირ გაბულობის ნავთობის გაზისა და ნახშირის მუშათა პროფკავშირებმა ტრებულის მაღაროელთა გაფიცვის შესახებ განცხადება გააკეთეს. მათი თქმით, გუშინმა საღამოს საქნახშირის ხელმძღვანელობასა და პროფკავშირებს შორის მოლაპარაკება შედგა. საწარმოს ადმინისტრაციამ ზადარის გარკვეული მოთხოვნები დააკმაყოფილოს, თუმცა მაღაროელები მოთხოვნათა სრულად დაკმაყოფილებამდე პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ. Trevandeli მდგომარეობით გაფიცვა გრძელდება. Მოგახსენებთ, რომ გუშინ საღამოს შედგა მორიგი შეხვედრა პროფესიული კავშირების და მეშახტეების წარმომადგენლების შახტის ადმინისტრაციასთან. Ძირითადი მოთხოვნები, რომელიც შეეხება ხელფასების მომატებას, ხელფასების ინდექსაციას ინფლაციასთან დაკავშირებით, შრომის უსაფრთხო პირობების შექმნას, საზეგანაკვეთო საათების ანაზღაურებას და ასე შემდეგ, ჯერჯერობით არ არის დაკმაყოფილებული.